გიორგის ქონია ჯალამბარი დასაერთებელი? ოი. თუ ამოიღეს რავი, არ დავეცეს. ხაი მე დიახ, ჩვენ არ გაგვი. ჩვენთან არ მოხდება ძრავში რამე. ჰა? გარანტია ჩვენ მოხდება. დას წერაზე აერთებ. ეხა ჯერ მინუსი. და ერთე უკვე თუ არ დაგეთ. ეხა პლუსი მაქვს. გადასაჭერი? აბა შესაძლებელი. ჯერ ამას უს მოუშვათ. გიორგი ამას ლამაზ ხეც იპოვიდი. კრილოა და კარები უძო შეგუნული და აქედან გინდა რომ გაქციო? აქედან აქ გამციეს რომ არ გადაატრიალოს. დათა. მოგეუნები რატო ვარ გეს? აქ. სადმე აშენოანენ რა. და ჩერეს ხეთუ? არა, პიტაპი აქ. არა, პიტაპი ესე უნდა იტანოს უთვალი ამაზე ამოვიდეს, გასწორდეს. ლუკა. იქ ცოტა დაბალია, ესეც ის ფხარი უნდა წავიდე. აქედან თუ რაღაცა ხო, დავიჭიროთ, რომ აქეთარ წამოვიდეს. აო, შუა არ დაწეს აქეთო ჩამოვა. ცოტა უკან გადიწერა. ჯალამბარი ის არის ხო, მოუშორდეთ. გადადი ოღონ, ნელა გადადი, სწორა და აი. ია, ცოტა ქვევიდან ჩადი. მოდის ახლა გიორგი მოკლეთ, არ ვიცი რა რა მიმართულებით გაკაჩავენ ახლა მანქანას, იმიტომ რომ ყველა სხვადასხვა აზრი არის. ანუ ასე არის. ხმა არის ძალიან და არ ვიცი. კია თათა ხوار ჩამოვიყანა? ვაფშე რა დაიქოთ ამაზე. იძერცა მის. ჩარტე იუხა. ორმიტე. სტაჯე მოძრაო ხოცნა. კიო შენ მოყავ ხარ? ბავშვებო. დამოდი. კე აქეთ მოდი და დაიერ თამამი. აი ესე რომ უსაფრთხოდ ვიყოთ დედიკო, მოდი. დედიკო, მოდი. მოდი, მოდი, მოდი. მოდი, აი ესე. აი მოყავს რა, მოკლედ. ჰამბო. ჰანა, ბავშვული და თან. არა, საკოსა ვერ მიხვალ, მოდი იყავ მან, ხო? შორს ადგას საკო და მე აქ უნდა ვიდგე და. გიორგის მაგრამ ახ ძალიან ცუდად ვიღებ მართავით, მაგრამ თან თათა სანა ვარ ყურადღე. გიორგის მანქანა მიყავს ცოტა წი. და გიორგის მანქანა მიდის წი. მოდი ახლა წავიდეთ ნახოთ თორნიკას. მანქანის მდგომარეო. მამა ნოსკი. ასეა. სადმე მიდგას თათა. რა მე ის არის კიო ახლა? რამის გამოაჩერებთ? არა, სწორად არ დავარ თუმცა. ახლა სარკეს მოვხდი. ვერ ხსნია სარკეს ეგ ხუდა წებებული აქ. და მიწას უთხრიან რომ იქნება ის აქნა. მაყურებლები, მცელი არმია, ყავს გავართეთ თუშეთი. აი. ო. ეს ფორვალი და სარი მიწაში რო არის უკანერად ჩავარდილია. ფორჯოზია რომ დაფეთკი ცოტა მიწა გამოუხდა. მე მომიწი უნდა გამოწიოს.
ის დაყარი მიწა არ შეუძლია. აბაწავედით და გადაინაცვლა იქეთ მიდი. შენ ბაჭია, ბაჭია, გადაარჩინეთ. ბაჭია, გადაარჩინეთ. ჩკარ. შენ ზეგნა გადაიღეთ თუ გინდა. ეხა იქ მივალ ხომ თათას ეშინა და მარტო და მიდი იქე წადიდე. აი, უკან დამიდე. ხო, იქეთ წადი, რა შეიძლება იქეთ წადი დედიკო. მარტო გაჩერდი სამხათი ხო დედიკო. მისმინე. აბა მოდი ერთი წამი. ხო და აი ხოდა მაგასო. გადაშენდა ხირო, იქიდან ჯობია და წაიღებ. 20 კაცი რო ლაპარაკობს, ხო იცი როგორ ხდება. ხოდა. რავი. აგე წელზე დაცმულ მანქანას ვასტუმებ ხოლმე ჯიგრულად და. მასე გადაავიალე, რა იქნება და. ხოდა მაგასო, ეკაჩება უტყავს აქეთ. იქიდან ხედავ გახსნა. მიდი, მიდი, ჩავხსნათ, როგორ ციდექი? აი, დაუკით ესა. ის ისაც მოიყვანეთ ის. ის ბაგაჟზე მოაბიტო, არ გადატრიალდა, რომ გადაგრუნდება. არა, ის იქიდან წინან. არა, ვეძაი სორი, შეიძლება მიმდინარეობს, აიდან შეება ამოყანეთი ახლა. კაბა გავწუჭი. არა, უშო მოდი. მოდი, არ შეცივდება? არა. აი. პანასოგი უნდა მამა გასაკეთი დეკი, უნდა ბაიკეთი დეკი. ნუ რა თქმა უნდა თორნიკერასაც იყოს უფრო იმის მიხედვით. შრებით. აა, ხო, დე. იმიტომ რომ აი ჩავარდნილი ხო არის? კებიანი ქეთა მხრიდან, იმიტომ რომ აქეთ ვარდება და უფრო მეტად ყირავდებაო, ესე იცახია. კარტოს რამდენი ხანია ეს ჯალანბარით ბუქსერით არ გირბენია? გახსოვ? ესეთი რაღაცა თოლში სირბილის მერე. არ დაგიწინა დიდი და არ დაწიანდა, ასე. აი, ნერვიულად, პირველად არ გაკამერა? პირველად არ ვართ ესე თქო. პირველად არ ვართ ასე თქო მაგრამ გამოცდილება გვაქვს. იყოს მაქანდე სანამ მოვა. გასწორდა და წახვი. იმასაც აქეთ ეკაჭებაც ამ ძიმე არის ეს მანქანა. არ ბაგაჟი სუსტიაო და მაშინ გადაწიაზე მაშინ გამოვიდა. სწორად რა გასულიყო ვერა? ის ვაფშე იმის ქვემოთ კიდე 1-2 სანტიმეტრია ხაეში. აა, აი გაწოდა ყველანი. ხა. მაგასვანი. ოპერატორმა თავი უნდა გავწირო ახლა. დაგანახოთ. უი. რა მდგომარეობაში? არა, არა, მაგრამ აი დიდი კედელია. ხოლო ყვარი მაგასვანს არ გამოვიდა. აი აკამდე მოვიდა ის ბარი როგორ არის და მურჩა აღარაფერი აღარა აუ თორნიკას დაუწყოთ გაბრაზებულია თორე კომფორტულად აღარა იმება ანუ ეს შეგრძნება იყო ზუსტად როდესაც შეჯიბრზე ჩავარდით და ვერ სადრო ვერ მოძრაობდით და ანუ მე უკვე ამ ეფექტის მდგომარეობაში გავტეხეთ. აი შეჯიბრზე მქონდა ეს განცდა, ის საშინელება. აი ხო, იქ ძალიან ცუდის მქონდა. შეგრძნება და ისე მაინცა, ეხა ამის ვიზუალი დაზიანდა მილად არაფერი. ნუ მე ეფექტის მდგომარეობაში ის. და ქართლოს რა ჩაჯდი არ გინა მაინც მანქანაში? მე მანქანაში, შენი მანქანაში დაგორების. გაიხვეწები თაკო, შენ მაინც რა ჩაჯდი? იმასაც უშინი არ უნდა. ა. მიდი. ხათო ან ტორმოს მაინც იხმარ, არ რაღაცა, რა ვიცი. არ დაიჭერს. ი. როგორა? სამი. აი ის უშვებს იმას, ამაგი. პარკეს შეხედე, ხوار დამოუყარ. არა, არა. არა, კარგად მიდის, მისისინებს. კეთილ შენ მანქანას უყურე. ხო. ერთი ცენტრი მოხდა. ავარია დაშვებადია რა?
სარკესთან ვიღაცა მოვიდა საკიდე. სარკესთან ვიღაცა. ვიცავი სადა? სადა, მაგრამ ხელებით გამოვიდა. იზაო. გამოვიდა. კაი, კაი, სტავი ფაჭი. დაი, დაი, ო, წება, წება. პირიქი დააჭირე? არა, მე ცოტა მომასწავლო თქო. არა. აი, ჩემი დაჭიმულია, ჩემ გარეშე არ გაწია. აი, ყველაზე ძვარი ისეთი აქენა სულეთამო. ცოტა გამოდი მეობა და აქენა ნაობა და ვაფშე ახეს არ მოგო. ეს მანქანა ვის შენს უკვე ვისი მანქანა არის რომ გაიწიო? არა, რა ვიცი. რავი, ანუ უკან და სახევა მოგიწევს. ეგრე მგონია, ამის ამოსაგდებად. რა? ამოსაგდებად მოგიწევს რომ უკან დახიო. არა, დახიო ყველა ვარიანტი. მაგას ვიზახ დანა რამის. ცოტა კიდევ უნდა იმას საკითხი. ეს ლაფატი თამინო რო ჩემი აზრით ეგ სარკე თორნიკე დაივიწყე მე ეს მგონი არა ყოველთვის ხარ ეს მარჯვენა მხარე არის რა ხრამში ვიწექი ჭაობში ვიწექი კიდე სად მარჯვენა მხარეა დასავით ეს რამდენი მილიონ ნახვაზე გინას მიჭველი ორნახევრიდან ასე აბა საჭე საიფ დაიცა ეხა შესკენი წრიდა ეხა ამას ხარ არა ეხა აღარ მოუშვა ხო დაწება გამოიტანი ეხლა აუ აღში ჰაერში აღარ აწევს მიწას რომ ეგრეც წავა აქ საბურავს ჩააგდებს ჩაგდება ძაანები ეხა ზემოთითვეს და ზემოდა ყველა ვარიანტი კია აი დავა ფი აჰა ჩემინა გადაიღე ვაფშე არი ой, кое-где карпет. А, жобия калияში გავათქვიოთ, აი შეიძლება მოგწოთ. ხოდიკე, ეხა ჩავალ მე. ო, ესე პინდები გავა. მას სწორად უნდა დაკოქე უპე. შეგილია ეხა დაკოქონე ამელა. საბურავ მიწაზე ზი. დაკოქე ჯერ არ დაკოქოთ. ჩავხნით. ბიჭო, მასპასი წევს საბრავი ძალიან ცუდად. ხოლმე ჩავხნით. ჩავალ და ეს ისე. იგი რაღაც საბრავი არ გქონდა. ხო, ზეგაჭუტუნა? ხო, ეხა 5-2 საბურავი. კი, ეხა მე მგონი შეიძლება. ძალიან არ დაუშვათ. გვერდი კარგად დაზიანებია. ну карабыз ის კარგად არის ცივაცა მომა ცოტა აგრესიული ვიზუალი ეკლდა აგრესიული ვიზუალი ეკ ტექნიკურად გამართული იყოს ანუ ის წაღარაც თქვით ნეიტრალ გაჭრო გაჭედა ეგეთი ნახავს უფრო დავი ბრალის სიმაზე რო დავე შენ სიმაზე სოლი და ზედა და ყარცი მიდი მიდი გასწორა და ეგა იმენ ვერ იქით აჩა აგდო ხაში მიდი მიდი აა ვაუ მაგრამ ხეთო ვერაფერს დედიკო მაინც შეს სწორად კონდეს ცოტა კი კი მოდი აი ჩემს კონ იყავი ხო ახლოს არისო ეხა ცოტა უკან წავედით თათა წავედით უკან წავედით იმიტომ რომ საში კუკუნებია ხო არა უშავს წავედით უკან თათა უკან გამოდე აი ეხა კუკუნებია აი ისო ხათა თქრა ხო ამიტომია და ერო აი ეს რა და ჯო არა ხაი ცოტა აკუფი ახეთ უნდა მქონდეს აი ესე დავდგები რა აქ დავდგები ჯობია აი ცოტა სამგრუბი საკეთ ხო აი ესე რომ კი აუფარო დააგძალოთ და შორს აი ეს ასფალტზე დადგე გადაკეტა ცოტა აი ესე დადგე ცოტა ფემო აი ასე რომ ოდნა მოჭიმული ხო ეს ხო მაინც უკან წამოვიდეს და თუ წამოვა მოვიდეს ნახე რა ერთი არის ნამოსვლები მოტოებით და სანახაობა ხდება და ეს რა გადაკეთება
არია მანქანა უნდა დადგეს მან და სანახაო უბრივი თემები მინდა ცოტა guys can you move a little bit further გამჯერია ქართლოს? ჰა? გამჯერია? არა, ასე იმბრ რა, ხანდახან ხაერზე უნდა. თუ არ მოგეწონა ეგრე წეპლა. გაიგე წეპლა თქო ეგრე. თუ არა. ბიჭო, ცოტა აქეთ ხო არ უნდა კიდე? გამო. ცოტა იქეთ გადადი და დაი კუ იქეთ და. მე. ჰა? აი. ჩაუხსენი და გიო ცოტა უკან გადი და მოიყვანოს დაანე აი ხა ჩაცენ აღარ მოყირავდება ვილაიკაჩი გიო შენ გაწია უბრალოდ მანქანა და გაუწია უბრალოდ ჩო ეს ამოსულიო ჩო ორჩა ხა ჩაცენი მანქანა და გაწი მანქანა არის შენ ამოსაყონი აქვს გიო ხა ახლა მთავარია იმან ბანდ უყურე იქით არ მიარწა მანქანას ეხლა უკან ტორნიკე უკანაცია აი ესე გადა დადის იდი გაასწორე ახლა ნახოთ რა შეიძლება ეგა ეს მე ვის უტოვებ თაკ აჰა, მიპოვე. ეს მადლობა. და იქაც უნდა იყოს რაღაცა პლასტნესები ჩარჩო. სად იყო? არის. ჩავარდნილი. არის რაღაცა ყველა. არის ნამდვილად. შეხედეთ, სიღრმე. სიღრმე შეხედეთ, სად იყო უბრალოდ. გადმოვარდნილი, აი იმ ასასრულებიდან ეგეთ გადმოვარდა. ნახავთ ვიდეოში, სადაც ავდიოდით და ცოტა შეგვინელებია და მე აბა 1 2 და აა ხაჩა ეს არის თუშეთში თონიკეს სახელობის თხრილი და განაბეჭდი აქ დატოვებული კრილოს ხედავ კაია გაბრაზებული თორნიკე. ო, დაზიანება კაია. მთელი გვერდი. არიან მანქანის ავარიის მსხვერპლები. რედბულისკი კონკურენტ მოხდა დასკნა გაიცალა. ნაგავი გადმოიწვა და 50 ტრიენ დაზიანდა. დავიძარი აიგრევე შეროის სამყოლები ფულას აიგრევე დამოვიდა. ეიტორ სანამ სიჩქარე საკრებას რომ დაასახამ და იყოს. და სანკეშო გავიხედე ის არ ჩანა პროფესორა აი ეს ვიყავ. აი აფერია ხატაფასო. მისარ მოსულია. ზავიდან სტუკი აგენ მეც პიცი მინუტი. ნებო რაღაცა ვერ იყო ის იმიტომ რომ ზანიშო ჩააგ ზან წავიდა. ხო და ხოსები ხა ეგეც მოწყვეტილზე ვერაფერს ვერ შევე მაგრამ. ვერაფერს აღარ იზამ რომ ზანიშო როგორც კი ჩააგდო ეგრევე მოწყდა მანქანა. ხო და ეს ჩატოლებს. არა უშოს ხდება. არ უნდა ჩაეგდო მასეთ რა ასე. ორი. ხარ
ხო და ნული შიში მქონდა და არც ხა და რამე მტკინე და არაფერი აა წამ ანუ სადნე არ უნდა ჩაეგდო მომდროს ეგ მაინტერესებს როგორ არ უნდა ჩაეგდო უნდა ჩაეგდო ხო აბა რა წინა თვე მივიდა უკანა წამოდიოდა არა უბრალოდ როდესაც ეს საბურავი ამოსებული იყო ტალახის ზანის ჩააგდო რა უბრალოდ გასულ მოცრიალდა ხო და ინერციით სადაც წავიდა იცრა დაემართა აი მეს ტესტში დაემართა ეს მაშინ რო ჩამოწუდა მაშინ რო ჩამოწუდა ნიკოლოსას დაეჯახა ლიკუნა ლიკუნა და ნიკოლოსა რომ იჩენა ლოკი ხო ლოკიც ხო ლოკი და ისინი ეგეთი მოწყვეტა იყო რა მაგრამ მე ვერ ეს აი ეს ხრამი არ მოხსოდა რომ აქ იყო და ვიცი რა მოხსოდა ზე წამოვიდა და ან აქ ხეებში და მე თქვი ნუ ხეები ხა გაგოჩერებს რომ დაზიანდა ეს არ ხო აი ხრამისთან არა თარამ ხავა ის არის ნასკუპი ხა იქ მოძიხარ და ანუ აი გიდან წავედით აი აი ამ ადგილიდან ის კუპეს აი ია უფრო ჩვენ სვავები აქედან დაგაკვირდებით გრაცია ჩართული გაქვს ეხლა მაქ მიმართო მაქ კაპოსთან. მოგმართავ თუშეთიდან. შენ ყავჩი არ შეგძლებია. ვერ გადააყირავე ძმაო კაცი. აგერ მე და ქართლოსი დგევართ, ხელი არ მიგვიქშველია, ისე გადაყირავ და თავისით. მოდ. იმან ვის მე ხალისი არავში აღარ აქვს. არა გადავიღებ. სამზეოში ვჩერდებით. თორნიკე და გიორგი გარეთარიან რაღაც ედება შტოკი და რაღაცას წინა მხარეს ხსნიან. და განახოთ ასე. აქ თათაკუნა დარბის. თამამად სასტუმრო. ძალიან თან. ბევრი დასაჯდომებით და ასე შემდეგ. მეორე სართულია და მეორე სართულს ვერ მიგებს და რიგ მომავალო იმ ბიჭმა. დიდი ეჭვი მაგ აქეთ უნდა იყო, არ არის. აბა შევედით. აქ არის. დივანი. დივანი, ვაი მე რა საყვარელი. სამუშაო ადგილი. აი, აქ შუქიც აქ აქვს. ხო. აბა ნახოთ აპირფარეშო. აბა ზანა. დია. ხალხი ყველაფერი. ხო. და აი ახლა შეგაჩერეთ. საბუნა. აბა აი, ეს არის უკვე საწინებელი. ეს არის უკვე საწინებელი. ვაი, მე დიდი საწოლი რომ ხალო ოთახია მართლა. აი, აი შეცვალეს ხო? ხო, მარტო ვერ წახო. მარტო ვერ. ვერა და ვერ გააგნე. აი, სადავართ. მოდი, მოდი, ნახე ზუსტად. გავაგნე. ვერ გააგნე. ნახე, უი, მე რა ლამაზია. მა, ზუსტად. ნახე სადავართ. სასტუმროში. სუსტა ჩენი მანქანის თავზე ვართ. აუ, ჩვენი ნაკვალები ეტყობა, ხო? ხო. ის ლომაზი არის. აა, კი, აღოთ სხვადასხვა მხარეს ვართ. სხვადასხვა მხარეს არის. мама! ესენი მე ესპიგელში არ ჩვენ მეორეში. ყველაფერი ცალცალკე. სამი ცალცალკე, ხალო? კი, ყველაფერი. ამდენ შესაძლებლობებია? კი, თან საწი ისა, საძინები იმ ხელა. რა ასაცავს? მარკერეს? აი მე. ხელი გამოცემა ჩიდა. ო, გაიგი დეგო. გამოდიდაც, აი წამოდი შეს ხა? ქართულს არ გეს ბრალია. ხო? აკაცო რა. დღეს დღეს ეხამ. უშენი როაში კაცი თქვა. მან მაგად გილზა ზუსტა? რა არის? ხა. რამდენი ხანია? მიდი, მიდი. რა მიდი, მიდი. ამო რა და 7 ლიტრი დაასხა ნახევარზე იძახი. შენ რა თუ წამოიღე ეგ ბევრია. მე ვიცი. მე დრო გასარასხოდებელი. ეგ ბევრიანი იყო ჩემი სამი თამაში. აუ როგორ ჩაგვაი გიორგი აუ დაანცუ რაღაცა მე ვიქნით რომ თამაშობთ აქ ბიჭები ფეტის ბიჭა გვინდა მერე ნახავთ რომ ვირფე ანუ ხუმაში დევს გადმოგვაწოდა ერთი ასანთი
არა, თალდი ის. ლაპარკი ბენზინით და იმ. აუ, კები ყარს აწოვეს ევა მესული. აი ამას რა უხნა, ბატა რა იშულე. მოტალაიო, შემო. ამოწო. თათა, 1 2 ტონა და გვინა არ დაგვიმატებით. უყურე. ეხუნა აპეთო დროჭას. თორნიკე უყურე და ისწავლე. უყურე ერთი წამი, ბიჭო, მართლა გეუბნები. შეხედე. უყურმა ჩააყოფინებ თავი და. კი, და ვიღებ. ჩახე? და ეხა მოუშვებ ამას. ამოატრიალებ. და მოუშვებ ამას და წავალ. How to wishing გაქვს ნახე? შეხედე. იმა ინტუიტივი. აქცია 20 ლიტრა. ეხა ნახე. რამდენი ხანში მოჩერე? ფეჭიროს კარგად მოჩერე. რა შემოგწე? მართლა ბოლო მომენტა სანამ დავინახავდი მეგონა რომ ასანც უკიდებდი. აი მე და ბო. შეიძლება დამას. მე რა? ნუ რა გიჩო ბიტო ვიცი საქმენდია. შე ამორჩა. შე. არა კიდე ჩოტა ჩემთან. გაიდე კაი. ხო. რა ყოჩაღი გოგო ხარდე? ყოჩა ხდედი რა კარგად ასუფთავე. კარგია, კარგი. შურები. ხა, შეგაგიბათ. და არის აკოს სატრეგრძელო. გოგო თუ ვერ ნახე კენგურუებს მაინც არ გამოდო. ეს იყავი ნათელში. დეგენერატია. თაკო ბოდიში განათებ, მარა მე. არ ჯეს ვოთო და თვითონ ჩასდოს ახლა და ამონტაჟე. ასე უყურებ. ტელევიზორი არ გვა. თორნიკი რაღაცა კონსტრუქციებს. თათა, თათა არის მომზადებული. როგორ უნდა ვიყიროთ თათა? დე. როგორ უნდა ვიყიროთ? კარში ვინ არის, კარში? მამარტა. მამარტა, როგორია მე მამარტა? ჰა? კაი. მაგარი მამარტა ყავს. კაი, ის რა კიდე ვინ არის გოლებს ვინგების გააქხომა? ხოჩო რას ხო? სასწაული ლობიანი აქვს ხაჭაპური მწნილი ქონდა ძალიან კარგი და ეს არის ადგილობრივი მოსულა ეძახ მოსულა ქვია ნუ ჩემთან სახლში ატრიას ეძახ ანტრიას სამები არის შუშურყელში და ერთი დაგმა მამაკაშვილის შესრულები რომელიც არაზუსტი იყო ხმა გავაფართო დიაგონოზი აკეთებდა გადაცემას. რა გააკეთა გოგო, რა გააკეთა? აბა, შენ გონიმე საქართველოს. აბა, რა მოხდება? მაგები ვიცადო. აი მოიწიეთ. მოხდები დაკი. დაიმები დიჩერბა. მოიწა კაცო და დროზე. კაფეები. არა, 11 მეტრი. 11 მეტრიანია მოდი. არასკელია, იმზადება. არ მიშაულოვანი კაცო. აი მე ბერტო. და კაცო. აუ კარგია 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 ელან შვიდობის აკრიტლა არის სიმ შვიდას სასწაულის სიმბოლოს. შენ დასოლდები. რას აკეთებ? შენ გასხავ. რას მასხავ? მაი мама კუნა მან დაგყავს მიას. ა, ამდე მოსულა. აი მანქანას გაურეცხავ. მიდი. დაიჭრე თორნიკეს მანქანა ველოდებით ქართლოს. ის რო კითხო მე ჩვენ აგვიანებთ. არა. რეალურად თათა ვერ გავაუხვიძეთ დილით. თათა ვერ გავაუხვიძეთ, რა დიმოკარტა. ასე. ხო, მაგრამ მოვასწარით გამზადება 15 და ყველაფერი. თათას ისე ტკბილად ეძინა. და ძილს. ახლა მეც გავაკეთე, აბა გვერდი როგორ მე. დაწია ჩათე. არა. ეხლა საკიროში ვარ, შენ გაქ, ისა ოსმანდი შენი ვლი წინ? ა სიმაშები ვიტო მაინც ყოლაფეში მოვიაროთ. თორნიკე, წუხარ სიმ მაშინ ანახე. იუბი ვარ და ხევი მომსწრებს. დაიკეთე თუ ვერა. თაკო. მად მაინც გაიკეთე თუ. თაკო, თაკო მაყირავდა. ვა ვა ხმები ის მოდა. თელი გამეო. და მაყირავებდაო. არა, კიდე სხვა რამე დამისვის მან.
დიდი მინდორია. და ხედავ მარგი არის გაჩერებული. და ესე ზისის ლენდიმენტი და ესე აგორებს დაღმართიდან. თუ სპარტაში რო აგდებს ეგრე მაგდებ ჭაში. აი მე დაღმართი გაგორებ. გაცენდა მეორე დღე და ვაპირებ დასწრებს გირევისკენ. გირევში არის მარტო ქართოს და ყופי, არც მეონამ ყופי და არც თონი კი არ არის ნამყოფი. ამიტომ დავალ თეთრ გირევისკენ. ნახოთ რა იქნება, მე როგორი გზა იქნება. მაგასაც გადავიდეთ. ჯერ უნდა ჩავიდეთ დიკმაში და დიკმა უნდა წავიდეთ გირევისკენ. სხვას მეტლოგაცას მე მოასწროთ. ხო, მე ციხადრე თბილისში უნდა აღმოვდეთ და ორად აზრია რა. მიჩერე ბიჭო დაგეჯახი. რა? ჰა? შენ თუ რაა ისევ ჩიგე. ვერცი გძენ. გადაახებინე ის. მეგობრებო, მარგეს წარების ნიჭი. საღოლ მარგე. იმაზე ვარეს მაინც ვერ დაგმარდებ უკერაჩი. ესაა და არაფერი არ ჩეს ასერჩი. დავაჭერო. ხოხედა ვიცი ნელა მოგედა ერთგან. რომ ხომ მე დავამეშონე. რატო ვიდით მაგანაო? მოვედით დარტნოში, რაღან მეგონი არასწორია. დიკლო თქვი ხა. და ამერია. დიკონა დახრო მე ერთმანეთში მომედი. აქ მუშკა კიდევ უნდა წავიდე გიევში. აჰა, წინიდან წინიდან იზავენ. აღარ მინდა მგაჩება. მშვენიერა გოლა. რა ხარდინა ცარლა მომაწავა და არ გადახინავდი მაგის. მოვედი დარტფოსში შეხედეთ რა აგვია. რა კაი ამინდები გვაქვსა. და გაწერე რა ფინებთ მანამდე. ყაჭახთა ყაჭახ. ხო, ახლა მივიდივართ თუ ისეთ კენს სადაც არაფერს არ ვარ თქო. ჩვენ ყოველთვის ვარ, ჩვენ და არც თქვენ. წინ დინარი არის თქვენ. გაღიმების საკითხა და წამოსე კოდი. მაგრამ
გამარჯობა. ბოლო წერტილში ამის კითხვა აღარა. ამ გირევი არის აი იქ. ჩამოვედით იქ არის სასაზღვრო პუნქტი. ჩამოვედით ბოლო წერტილში, ახლა მიუტრიალდებით და ვეძებთ საპიკნიკე ადგილს. თორნიკეც მიტრიალდა. თაკო აქ არის, თორნიკე ჩაუძება და წავალთ ახლა უკან. ესეთი ლამაზი ხედები არის. საერთოდ ვიდეოზე ძალიან რთულია ამ ყველაფერს აღმოჩნდა. აი, კლევით კოშკები აღ ლამაზესი და ყველაფერი ძალიან ლამაზია. აი, წავალთ ახლა უკან. არი გოგო წუწყიანი. რეები დაცურავენ შენთან ერთად და საზამთრო მოგვაქ თბილისიდან მოდის თუ საიდან არა ყვარლიდან ბოდიდში ყვარლიდან გადაურჩა გადაყირავებას იქარდა უბუთქუნი აუ ტაურაკა ის საზამთროა იყო შენი მე ხოთ შორს თან ან ყოსე გულები ართორა ეხა შენ საჭამე, ეხა შენ საჭამე საქართველოს თორნიკას. და მე ვიტყნაო, ვიტყნაო. აი, შენ მშვიდე და მე ორი დრო გამეორა. აღარ უნდა, აღარ.
არ გიუარ ხო? მაიცე. მოდი თორნიკესთან. არ მაგე ჩაფტავს. ნახაზე кай არ რა? кай არ აქ არის ყავი თაკო. არანა ისასტაული იყო. ალა? კი, კი. ერთი 2 3 ყველა მოწყობა. ბოლომდე. ბოლომდე. აუ. ნადი ხნავები ჩაზარდო. აი მე გონა ამ სათანადოს აქვს შევჭამ ზოგადად კალჭრი ერთ ფეჩში. იმოცვა გაიცხოვრება და მამიკო. აი მე შესაბამისად არ დამპატიჟეს. მოდი რომ არ დამპატიჟეს, აი. იყო ნახა ეგრე. აქ ჩვენ შამშენებლო სამუშაოები გქონდა თათას, ხომა? კი. აი. სწავდით თბილისში. უკან ჯერ ორჩემთვაში. ძალიან მომეწონა აქეთ გირევი, გირევის მხარე და ხელყო. სიამოვნებით ხანდა დაგჩებოდით, ყველა სექსურული ქონდა ძლივს აუშალეთ ხალხი. რა წამოსულიყავით. უკაი შესაძლებს. აჩემი ნამდა დიკოს არის. რა მოგო? მე ნამსამდე გეკრას. მაგას ცოტა. გიორგის წამრავის. ნაოდენო. ესკალატორს ოდის მორჩევ მუშაობას. ეს ესკალატორი სავარაუდოდ დაბლაყრის გზაზე და იქ რო ჩავალთ, იქ და ხვდება რაღაცები დაგრელი. კალო. დროზე ხა. ამოიყვანო, ვერა მოდის და მე ჩვენ ვასწორო. ამ არ გეცადე, იმყოფება თუ არა რა წადი ახლა თქვა რა რემენით წაიყვანე შენ ესენი ხეს თავიანი სად უნდა ავიდეთ აი სანტენები როა ისა რეალურად აი ესეთი არის 2800 2900 და 15 მეტრე მეტეს იგზავნე გამოიერეთ აქედა ფორმალია
ამასობაში იმდენი ესპანია მოვდივართ რომ დაგვიღამდა ამანოს უღელტე ხილის ბოლო მონაკვეთს ეს ყველაზე დაგრეული ნაწილი რაც არა გაუბედურებული მან ნენგელა დევიც სამშვიდო სხვა შემთხვევა რომ მიგოს ეს ნენგელი დაფხი თორნიკი დავარდა სტანდარტულად სადღაც მიჯერეს სხვა შემთხვევა ანუ სხვა სტაფ ოფლეს გულისხმობ. მარტოები შემოვჭით, თათას ვაჭმენდით, გავჩერდით, ხა? ხედა, ნელეში ვიმდიბართ. რა ხდება, რაზე გავტოკა? რატო გავჩერდით? ეს აბროვი დაუბერო თარგმნი რა. ორჩა, всё я дамжал. ნახანა მოჩა, ჩვენი მოდიები. ბიჭო, მოკვდება ეგ. ფანი ჰაერი არ მოიხმარები, ალბათ დადაუზრდა მივარ. ისე მაგასიც არ უკენდება, ბჭო.